მწვრთნელს მადლობას უხდის. მიზეზი განცხადება ისიც არის აღნიშნული და მე შემიძლია გითხრათ, რომ არის რიკარდოს პირადი გადაწყვეტილება, რომელიც გამომდინარეობს ოჯახური ფაქტორებიდან გამომდინარე. ხოლო რაც შეეხება ახალი მწვრთნელის მუშაობას, მე ეხლა მოლაპარაკებების სპეციფიკიდან გამომდინარე, ვინაიდან მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, აი ამ ყველაფრის არ შემიძლია კონკრეტული გვარსახელების და ინფორმაციის დასახელება, თუმცა გეტყვით იმას, რომ სამუშაო პროცესი ახალი მთავარი მწვრთნელის დასანიშნად კლუბში უკვე დაწყებულია. ეს არის შიდა მოლაპარაკებების პროცესი, მაგრამ მე შემიძლია ის ვთქვა, რომ გამომდინარე იმ ვადებიდან, რაც ჩვენს გუნდს აქვს შემდეგი ოფიციალური თამაშების დაწყებამდე, ხო, ეს პროცესი რაც შეიძლება მალე უნდა დასრულდეს, შესაბამისად საზოგადოებისთვის ძალიან მალევე გახდება ცნობილი ახალი მთავარი მწვრთნელის ვინაობა.